Esegi. İseti adamიანი შემოგვიერთდი სიმღერაში. Შენი აქედან სტუმრობის გარეშე გაშვება იყო საცოდაობა. აი გული და გული დამეწვებოდა და მე ისევ შენთან და მოსულიყავი გული რომ დამეწვებოდა და მარემ აგერხარ და იმას პინძლებ. როგორ ახარ გუგა? კარგად, კიდე კაი კარგად არ ვიმღერე, თორე ხოლაც მომსულში. შენ ისეთი კარგი ადამიანი ხარ, რომ ყველა გადაცემაში შეიძლება შენი მოწვევა ეს ჩემი პირადი აზრია. დიდი მადლობა. რა ხდება აბა შენსკენ ახლა ამ ეპიდემიას როგორ ებრძოდი? Რა ხდებოდა შენს თავს? Epidemiyiz ros, atarma sahutsari kos, gazeteler bu muşağı bazı bir kavet, mütevem muymata damtrobe bir sürü çıkma, biz magiyat halkı kaptıkla bu liko etroba global olur sabtre, bu aptromda da damtrobe sohşiyat revolümde sabtu harot, tel rejimşi, setika gazeteler bu rejimşi muşağı da damtrobe. Aha, işte ki artık en sarı nakle bir muşağı tüdür epidemiyolog evmada, setika tekim evma, kovins, kovits kramet epizoda. Ესე იგი, შეიძლება ხა ითქვას, რომ პატა იმნაძის დამირან გამყრელიძის სეზონი გადის ნელ-ნელა და შენი სეზონი მოდის. ზაფხული და როგორი მუშაობა ერთი რა სიტყვა ამა? მე ბევრს გონია რომ ზაფხულში, მარტო ზაფხულში მუშაობთ საერთოდ დამწრობისთვის, ზამთარში არ ვაკეთებ. არა და პირიქით არის ზამთარში უფრო მეტი მუშაობა გვაქვს, უბრალოდ ზაფხულში უფრო მეტად ჩავართ, იმიტომ რომ ზესთან დამოკიდებულება ჩვენი არის, რა ვიცი, ჩვენ ვებძვით. Patientები ცალკე იბრძვიან და შედეგი ის არის რომ უფრო მეტად ჩამვართ. აა, გასაგებია, თორე ზამთარში რეალურად ესე ზამთარში რეალურად უფრო მეტი მუშაობა აქვს. აა, და ის რომ ზამთარში დათვები ძინავთ რაღაცა ეგეთ რომ იზარდიან. მინდა გაძინოს. გაღიზებენ მეგრე. გურა დღეს არის ესე იგი ორი ყველაზე აქტუალური მოწოდება. Პირველი რომ ბატონი თენგის წერცვაზე რო იძახის, აი სადეზინფექციო ხსნარით დავიბანოთ ხელებიო და დავისხათო ხელზეო და მეორე არის შე რო იძახი ლეგვის ნახარში არ დაისხათ ხალხო და ანზეო, ხო? კი, ფაქტურად ესეა, თუმცა ეპიდემიის შემთხვევა ქონდა რომ სადეზინფექციო ხსნარებით დამუშავებული ხელებით სიგარეტს მოუკიდა და დამწრობაც მიიღო, ასე რომ დეზინფექციასაც საკმაოდ ისეთი სიფრთხილეა ჭირდება. აჰა, კი ბატონო, რა გავითვალისწინოთ, ანუ ისე ვქნათ რომ მე გუგასთან მისვლა არ მოგვიწიოს. Ბევრი შემთხვევა იყო უკვე ამ ლეგვის ნახარში დამტრობას დაკავშირებით, ეს 10 წელია ვებრძვით მართლა ამ პრობლემას, უკვე შეიძლება ითქვას რა, ანუ ჯანმო თუ ებრძვის კორონა, საქართველოს ებრძვის ლეგვის ნახარში და ერთი შეკითხვა, აი თუ ქონია შემთხვევა ერთი და იგივე ადამიანი ორჯერ დამწვარიყო, აი და ლეგვის ნახარში თო? Ara, ეგეთ შემთხვევა საბედნიეროდ არ ქონია, ოსოში შეიძლება ვერც ვიცანით, მაგრამ ნამდვილად არ ქონია ეგეთ შემთხვევა. არ ყოფილა ხო? ანუ რაღაცა ისე. აი ლეგვის ნახარში დამწრობა უფრო ძვირი ჯდება თუ ბათუმში ერთი კვირით დასვენება? და ისეთი კითხვა ფართობს გააჩნია. ხო, ფართობს გააჩნია, რამხელა დავიწვევით და ფართობს გააჩნია ბათუმში, რამხელა ფართობში დავისვენებ. აა, კარგი პასუხია, კი ბატონო. თან თუ ბათუმში ლეგვის ნახარში წავისვენ, ეს 4-მაგი ისა უკვე რა ქვია ხარჯი. და 4-მაგის დასვენება. 4-მაგი და სვათაშორის ერთხელ ჩვენ ვიყავით მე და ჯიმი საქველმოქმედო გადაცემაში, უპასუხე საქართველოს საქველმოქმედო ის იყო გადაცემა. იქ დასვი შენ შეკითხვა რომ ესე იგი ყველაზე დიდი ორგანო რა არის ადამიანისო და რაღაცებს ვჯერობთ, გამოვიცანით ხო, მაგრამ კანი ყოფილა და კანი არ ვიცოდით თუ ესე იგი ორგანო თითლებოდა საერთოდ. ყველაზე დიდი და შესაბამისად ყველაზე მძიმე ორგანოა კი. ხო, ანუ კანი რაღაცა სხვა გვეგონა. ძალიან გამიხარდა რომ გამოიცანით, იმიტომ რომ ბერმა ექიმაც კი არ ბერმა ექიმაც კი არის ის რო კანი ორგანო. სხვათაშორის მიავირჩიე გუგა კარგ შეკითხვას დასვას მეგობარია მეთქი და მაგიტომაც დავსვი რომ მეთქი შეთამოხოდგენი ხო ეკითხვა. ისე როგორ გონია გულწრფელად მითხარი ოღონდ ანუ ლეგვის ნახარშის ვაქცინას უფრო ადრე გამოიგონებენ თუ COVID-19-ის? COVID-19-ის უფრო ადრე ხო? ეს ლეგვის ფოთლების მიღებული დამწრობა მარტო ქართული სინამდვილეა, ანუ ქართული ოფიქრებულია და როგორც ვთქვათ ბაზალეთის ტბის ძირას ვაკვანე, აი დაახლოებით ესეთივე ლეგენდა არის, იმიტომ რომ ვერც ვეკითხები უცხოჩი კოლეგებს, რომ მსგავსი შემთხვევა ქონია თუ არა, იმიტომ რომ ძალიან რთული კითხვა ხარ, როგორ გინდა აუხსნა, რატო უნდა მოხარშო, რატო უნდა მოკრიფო, მოხარშო, რატო უნდა წაისვა. ხო, რაღაც უკვე შემდეგ კითხვაზე ვერ გაცა პასუხი, ამიტომ ვერიდება, არც არ ამგონია ვინმეს ხონდეს ხო შემთხვევაში. კითხვას კი ქართული, სუფთა ქართული. ეს მაგრები ვართ რა. მე პირველი ვარ ყველაფერში. ა მარტო ადამიანებს ყუნალობ თქვენ გუგა თუ აი დამწვარი ხაჭაპური რომ მოგიტანონ გადა რესტორანში ან რა არის თუ უშველი? დამწვარი ხაჭაპურს აუ ორი ვარიანტი აქვს, ან უნდა შეიჭამოს ან არ უნდა შეიჭამოს, მეთქზა არ არის. რა საკეთებ ხოლმე შენ?
მე სათაშორეს მიყვარს, ცოტა მიმწვარი როარი, მიხრბული როარი, სიამონა ვიჭახო. გემრიელია, ხო, კი ბატონო. ჩემი ეს ხა ძალიან გემრიელ კერძებს გააკეთებ გუგა, შენ იმიტომ ხა სხვა თუ არაფერი არ დაგეწევა მაინც. რაც მე ასე შემიშტილება მომშება ხა რა. Queen, თქვენი და თქვენი ცოლი ექიმები ხართ ხო? როგორც ვიცი. ხო და სახლის კარებზეც უცხო პირთა შესვლა აკრძალულია ხომ არა წერი? ან რა ბან ჩაიცით ბაქილები ან რაღაცა თქვენთან შემოსვლის დროს. Рамე ეგეთი წესი ხომ არ არსებობს? არა, ეგეთი წესი არ არსებობს, უბრალოდ სახში გვაქვს რაც შეიძლება ცოტა მედიკამენტი, რაც შეიძლება ცოტა დრო, თუ ყოველას გონია რომ როგორც თქვა რაღაც დამწრობის საწინააღმდეგო მალამოდ დავდებ სახში, თუნდაც ვიღაცა უნდა დაიჭოს, ამიტომ ყოველთვის დეფიციტი გვაქვს ხოლმე ელემენტარული რაღაც საშუალებებს. გასაგებია მესმის. ანუ შეიძლება ითქვას რომ სტატისტიკურად თქვენთან თქვენ ოჯახში ყველაზე მეტად ხავთ ჰიპოკრატე დაფიცებული, ხო? ოღონდ რა თქვი თქვენი და თქვენი მეუღლე სამივე ექიმები ხართ. ხალხი ცნობდა გუგა ულვაშებით. Ну ეხა ეგრე არის ხო ეს. ხო და პირბადე მხელი ხომ არ შეუშალ ამ ყველაფერს, ანუ პირბადე რომ გაიკეთეთ, მე რეთ უცნობდნენ. ერთ-ერთი ამ პირბადის გაკეთებისა ცოტა მეჩეჩება ხოლმე, მაგას გაგას გამის ეს. ცნობადობის, თუმცა ერთი კვირაში შეხვდა ნაცნობი, რომელიც მე ვერ გავიხსენებ, რა თვითონ გუკა როგორ ახრავშები და უი გულოში მოგიშვიაო. როდის ყავდი ნანახი? ყავდი ალბათ, რა ვიცი, ძალიან დიდი ხნის პერიოდში გუკა მე საღარ მახსოვს, მაგრამ ისე გაუხარდა და გაუკვირდა რა თქმა უნდა. ძილისკიცანი გულოში მოგიშვიაო. კი ბატონო. თუ მახსენდება ისტორია ისრაელში ეთეთი გერმანელი შეხვდა ქუჩაში მოდიოდა ძალიან სერიოზული ჩემი გულოში რა არის გულოში ძალიან ეთქო მოვლილი გაზრდილი და მოვიდა მივესალმეთ ერთმანეთს გადაუხვიეთ მომიკითხა მივიკითხა შვილი ეკითხება რომ ესო ვინ არისო ჩემზე და შენ რას გაიგებ ამ ამბავს გულები ეს კაც პირველად ყოლდა ნანაც მაგრამ აი ესეთი კოლეგიალური შეხვედრა აი არის ხო ეგ მომენტი ესე რომ გასესოთ აი ბატონ ამირან გამყრელიძეს რომ ეკითხებიან ხოლმე აი პიკი როდის გადაივლისო კოვიდსო ხო ეგ ძალიან ისე იყო ხშირად შეხერდებოდა იქ რომ 2-3 კვირაო ხო და აი ლეგვის ნახაშის პიკი როდის გადაივლის ოღონდ შენი აზრით მე ესე მგონია 2024 წელს აღარ გვექნება უკვე 2000 ესე კონკრეტულ თარიღს ასახელებ ო მაინც ძალიან რთულია ხა ეგ რაღაცის ექსპერტი რო ხარ და წინასთან რაღაცა გამოიწო ყოველში ესე გავა ესე ვიტყვი რომ 2024 წლამდე მაინც ერთეული შემთხვევა მაინც დაფიქსირდება. გასაგებია, მაშინ 2024 წლამდე ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით კიდევ ბევრჯერ, მაგრამ 2024 წელს კიდევ ერთხელ მოგიწევ და მაინტერესებს თუ იქნება ესე იგი თუ გაამართლებს შენი ნათქამი. მე მადლობას გიხდი გუგა მოგზანებისთვის. ეხლა უნდა გავიქცე, უბრალოდ დროში ვიწვევი. ხო და მაშინ ვეც გამოყვები თუ დაიწვევი. ხო, მაინც შეთანხმება მოვიდე მე. მე კიდევ შეგახსენებთ რომ ჩემი სტუმარი იყო პლასტიკური ქირურგი და კარგი ადამიანი გუგა ქაშიბაძე მეგობრებო.